ჯანი ბაკურციხის შემოვლით ექსის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. კახეთის რეგიონში ეს გზა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ახმეტა თელავი ბაკურციხის გზას დააკავშირებს საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისი ბაკურციხა ლაგოდეხის გზასთან და გურჯაანი ბაკურციხის მიმართულებით მოძრავ ტრანსპორტს საჭიროების გარეშე აღარ მოუწევს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გავლა. ბაკურციხე ჩუმლაყის მონაკვეთი 15 კილომეტრიანი, რომელიც გადის ინტენსიურ დასახლებულ უნებზე, კერძოდ 6 სოფელი და თვითონ გურჯაანის რაიონული ცენტრი არის განლაგებული არსებულ გზაზე. იმისთვის, რომ მოძრაობის უსაფრთხოების ნორმები გაზრდილიყო, სწორედ ამას ემსახურება ეს ახალი გზა. 13 კილომეტრი უკვე დასრულებულია და უახლოეს მომავალში იგეგმება ამ გზის გახსნა. ორ კილომეტრზე ახლა მიმდინარეობს ინტენსიური სამუშაოები. არჩენილ 2.5 კილომეტრზე მიწის სამუშაოები, სახე და გადასასვლელები, ხელოვნური ნაგებობები და ასფალტ-ბეტონის საფარი საფუძვლის მოწყობა მიმდინარეობს. აღნიშნული მონაკვეთი სრულიად ცილდება ქალაქ გურჯაანის ტერიტორიას და ის სატრანსპორტო ნაკადები, რომელიც გადაადგილდებოდა გურჯაანის ტერიტორიაზე, უკვე გურჯაანის შემოვლით გზაზე გადაინაცვლებს, რაც ეკოლოგიური თვალსაზრისით ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტია. გურჯაანის შემოვლით 5.5 კილომეტრიანი მონაკვეთის დასრულებით მნიშვნელოვნად შემცირდება მგზავრობა ის დრო და ხარჯები. ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების გარდა ამ პროექტზე სტუდენტებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები. ვიწუშოთ, უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობენ ტექნიკური პროფესიის მიმართულებით, ხო და მოწეული იყო ჩართული ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, არაერთი ადამიანი მოვიდა ჩვენთან, ვინც გადამზადდა კარგი საინტერესო გუნდი უკვე ემსახურება როგორც ჩვენს პროექტს, ისევე სხვა მიმდინარე პროექტებს, რამაც საკმაოდ კარგი წვლილი შეიტანა ადგილობრივი სტუდენტების დასაქმებაში, რომლებიც ღებულობენ განათლებას დედაქალაქში და სხვა რეგიონებში. სოფლიო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება შიდა სახელმწიფოებრივი და ადგილობრივი მნიშვნელობის გზების მესამე პროექტი და მისი ღირებულება 38 მილიონი ლარია. სამუშაოებს ფლექსი გრუპი ახორციელებს და აღნიშნულ მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობის გახსნა ივლისის პირველ ნახევარში იგეგმება.